შენებელზე ბიზნესი როგორ? დიდ რომელ ხელისუფლების მოს გააკეთე? არა, გეკითხები ადამიანურად გამეცი პასუხი. ვისი ხელისუფლების მოს გააკეთე? ცხენობეს. შენიანები ისე. შენია დიახ, დიახ, რომ შენთვის რაღაც რეიტინგი აეწია. ვიღაცას რეიტინგი უნდა და შენი ჭირდებოდა. სერვიტის როლა, სერვი, ხო ვიღაცა? ბავშვები და შენიანებია. კარგი რა, ირაკლი. ბიზნესი რატო გააკეთე ჩვენი ხელისუფლების დროს? თუ ასეთი ცუდები ვიყავით ჩვენ. აი აგი ყველაზე საუკეთესო ადგილას გაქვს ბიზნესი. ასეთი ცუდები ვიყავით და ბიზნესი გააკეთე? ცხენოდეს ირაკლი რა. ცხენოდეს, უბრალოდ არ ცხენია და რამე და მოდა სიმართლეს რო არ ამბობ ხო ის? სიმართლე არ არის ეს. ეხლა თქვი რომ არ გავიკეთებია ბიზნესი ჩვენი ხელისუფლების დროს? ა?